მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ-ვეითი ასეთ თემაზე. თვალი დაგადგათ? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ნახოთ ერთი რასურს ამ ადამიანს თქვენგან. პირველი შეკითხვა იქნება: რა ტიპია? მეორე: რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? მესამე: აფეთქდება თუ რა თქვენ შორის გრძნობა? მეოთხე: როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? მეხუთე: კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან? და აქ იქნება ორი შეკითხვა. ესე იგი, კომფორტულად გრძნობა, კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან ცხოვრებისეულ საკითხებში და მეორე: სექსში. Da, მეექვსე შეკითხვა: სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? მეშვიდე: რჩევა ტაროსგან. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა, ამ შეკითხვებზე ინფორმაციის მიღება. ვიმეორებ, ტარო იშლება საჯაროდ ასეთ თემაზე: თვალი დაგადგათ? საუბარია კონკრეტულ პიროვნებაზე, ვისაც ამჩნევთ, რომ რაღაც მისგან მოდის ისეთი განსაკუთრებული ყურადღება. გითვალთვალებთ სოციალურ ქსელში, ცხოვრებაში და ასე შემდეგ, და სულ ცდილობს, რომ აი თქვენთან იყოს, ან და თუ არ ცდილობს და მაშინ შორიდან გაგვირდებათ. დავიწყოთ. პირველი: რა ტიპია? მეორე: რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? მესამე: აფეთქდება თუ არა თქვენ შორის გრძნობა? სიყვარულის გრძნობაზეა საუბარი. მეოთხე: როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? მეხუთე: კომფორტულად იგრძნობთ თავს მასთან ცხოვრებისეულ საკითხებში ან სექსში? აი აქ ესე გავაკეთოთ, ორი ამოვიღოთ ცალ-ცალკე: ცხოვრებისეული საკითხები და სექსი. მეექვსე: სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? მეშვიდე: რჩევა ტაროსგან. აი ესე გამოიყურება ეს სქემა და იზღა დაგვრჩენი, რომ ჩავუსხდეთ და გავიგოთ თითოეული არკანი, რას გვეუბნება. პირველი: რა ტიპია? რა ტიპია, ვნახოთ. რა ტიპია, ვნახოთ. აბა, ეხლა როგორ გავშიფროთ ეხლა ეს არკანი? ამოვიდა ესეთი სიტუაცია: ადამიანი, რომელიც არის ძალიან დაღლილი თავისი ცხოვრებით, ადამიანი, რომელიც საჭიროებს დაწყვილებას, მას სჭირდება პარტნიორი აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ცუდად გრძნობს თავს, ფაქტიურად სულიერად მკვდარია პარტნიორის გარეშე. კიდევ რა შეიძლება თქმა? აი ამის გამო ხო ეს აისახება მის საქმიანობაზე, ყოველდღიურ ცხოვრებაზე, შეიძლება ჯანმრთელობაზედაც. რა ინტერესებს თქვენში ყველაზე მეტად? თქვენში აინტერესებს და ხიბლავს, რა იცით, აქტივობა, თქვენი მოქმედება, თქვენი ხალისი, თქვენი სიცქრიალე, რაც მას ძალიან სჭირდება. აი ხედავთ, როგორ არის მოწყობილი სამყაროში: ორი საპირისპირო ადამიანი ხართ, ერთი ადამიანი, რომელიც არის ძალიან დათრგუნული და მეორე, რომელიც არის ძალიან ცქრიალა, ხიარული. აი ეს დათრგუნული ნატრობს ცქრიალა ადამიანთან ურთიერთობას. რატომ? იმიტომ რომ ენერგიების გაცვლა-გამოცვლა მოხდეს. ახლა ნახეთ რა ხდება. ეს ადამიანი ცდილობს თქვენთან დაახლოებას, თქვენ მზად ხართ, რომ ასეთ მძიმე პიროვნებასთან იყოთ, დაუკავშიროთ თქვენი ცხოვრება, იმიტომ რომ ის აუცილებლად წაიღებს თქვენგან ენერგიას,
აუცილებლად. Მოკლედ ღირს, ცდა, ცდა ღირს. Ესე იგი მეორე, მესამე აფეთქდება თუ არა გრძნობა თქვენ შორის. Აფეთქდება თუ არა თქვენ შორის გრძნობა. Ეს იქნება ემოციური გარღვევა, ეს იქნება ნერვიულობა. Ორივესთვის განცდებთან დაკავშირებული. Ვა ნახოთ ერთი რა არის აქ სანერვიულო ასეთი. Პირიქით სიყვარულმა უნდა გაგაბედნიეროთ. Ორი ტუზი ამოვიდა. Ორი ტუზი ამოვიდა, წარმოგიდგენიათ. Ეს იქნება, ნუ ძალიან დიდი ემოციები, ძალიან დიდი სიხარული, დიდი ლტოლვა იქნება. Ესე იგი, აფეთქდება თუ არა გრძნობა თქვენ შორის. Აი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა, აფეთქდება და თან მერე როგორ. Ორი ტუზი ამოვიდა. Ძალიანაც აფეთქდება. Დიდი ემოციები იქნება. Დიდი სურვილი იქნება, დიდი ლტოლვა იქნება. აი ესეთი პასუხი ამოვიდა მესამესთან დაკავშირებით. მეოთხე. Როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება? Როგორი ურთიერთობა ჩამოყალიბდება და ამოვიდა იმპერატორი. Ეს ადამიანი, რომელიც თავს გრძნობს აი ასე რაღაცნაირად, ძალიან ძიმედ, დათრგუნულად და როიტყვენ ვერა, რა, აი ვერ გამოდგა ეს ადამიანი თავის ცხოვრებაში, როიტყვენ ნიჭიერი რეჟისორი. Ვერ დაალაგა თავისი ცხოვრება ცოტა ისე პოზიტიურად. Არ შეუძლია, ყველას არ შეუძლია. Აი ზუსტად ეს არის. Ჩვენ ვართ ერთ დიდ სპექტაკლში. Ჩვენ ვართ ფაქტიურად აი ამ სპექტაკლში მსახიობები. Როგორც გინდათ ისე ჩათვალეთ. ყველა თავისებურად რაღაც ჩვენ როლებს ვასრულებთ. ეს ადამიანი ძალიან ძიმე როლს ასრულებს. Თვითონ შეიქმნა ეს. Თვითონ ეს როლი თვითონ შექმნა. Აი ნახეთ ჩანს როგორც იმპერატორი. ეს არის დამძიმებული ადამიანი, სულით დამძიმებული ადამიანი. Და თან ამავე დროს მკაცრიც. Უკვე ხასიათ გაფუჭებული ადამიანი. Მაგრამ რა არის იცით, ყველას გვაქვს ახალსა სისუსტეები. Თქვენ უნდა შეძლოთ, რომ მოარგოთ გასაღები ამ ადამიანს და ეს შესაძლებელია. შეგიძლიათ, რომ ეს ადამიანი დაარბილოთ, შეაყაროთ თავი სიყვარულმა, სიყვარული გაუთფობს გულს. ხო გესმით, სიყვარული გაუთფობს გულს ამ ადამიანს, რომელიც როგორც იმპერატორი ისე ჩანს. მეხუთე, კომფორტულად იგრძნობთ თავსმასთან. Და აქ იქნება ორი შეკითხვა. ერთი, ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი ყოფით საკითხებში. Და მეორე, ბედნიერად იგრძნობთ თავს, როგორც აი პარტნიორული ურთიერთობა, სარეცელ. ვნახოთ. მეხუთე, კომფორტულად იგრძნობთ თავს. Ჯერ პირველ რიგში ამოვიდა აი ეს. თქვენი ურთიერთობა ძალიან ისეთი პერსპექტიული იქნება. ორივე ერთად შეავსებთ ერთმანეთს, ну ძალიან უმაღლეს დონეზე, როგორც ორი პროფესიონალი, ორი კომპეტენტური, ორი მენტალურად განვითარებული, ორი განათლებული, ორი შეგნებული ადამიანი, ორი პროფესიონალი. გესმით? აი რაღაც პერსპექტივა ჩანს თქვენს ურთიერთობაში, ძალიან ესეთი წინსვლა. რაც შეეხება ეხლა ამას. ყოფით ცხოვრებაში. ყოფით ცხოვრებაში კი ბატონო. ყოფით ცხოვრებაში გადასარევად ამოუდგებით ერთმანეთს გვერდში. აი ესე ტრიუმფალური სვლა ჩანს თქვენთვის ორივესთვის. ხოლო რაც შეეხება სექს, რაც შეეხება სარეცელს, ასე ვთქვათ უფრო ისე. Ნახოთ რა ჩანს. Ну, უკეთეს პასუხს არც მოველოდი. უკეთეს პასუხს არც მოველოდი. Ეს არის უფრო პრობლემები. ინტიმურ საკითხებში არის პრობლემები. აი ეს. შემდეგ მეექვსე, სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა და საერთოდ სადამდე მივა ეს ურთიერთობა? Სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა? ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს რაღაც ისეთი ძალისხმევას, რომ იყოთ ერთად. ეს არ იქნება მსუბუქი ურთიერთობა. ეს არ იქნება მსუბუქი გაგება, ურთიერთგაგება.
ძალის ხმება, შრომა, რომ მიაღწიოთ რაღაცას, რომ შეინარჩუნოთ ერთმანეთი. Მაგრამ მიაღწევთ ამას. Რაღაცნაირად შეგუება მოხდება, რაღაცაზე თვალის დახუჭვა მოხდება, გესმით? Იმიტომ რომ იმდენად კარგია ის პიროვნება და თქვენც ძალიან კარგი ხართ. Იმას არ უნდა თქვენი დაკარგოთ, თქვენც არ გინდათ მისი დაკარგვა და გამოდის რა? Თქვენ ერთმანეთისთვის ხართ. Ეხლა ვნახოთ რჩევა ტაროსგან. ყველაფერი დაგვირგვინდება, აი ასეთნაირად. Იუსტიცია. Ვნახოთ. Ხელის მოწერა, ჯვრის დაწერა და ასე შემდეგ. Თქვენ იქნებით ერთად. Მაგრამ ხო გეუნებით ყველაფერი, აი იდეალურად არაფერი არ არის ხო? Იდეალურად ბედნიერი ადამიანი არ არსებობს. Არის რაღაცა საკვანძო საკითხები, თუნდაც მაგალითად პირა საკითხებში. Არის რაღაცა პრობლემა, მაგრამ ესეც მოწესრიგებადია დღეს, ყველაფერი მოწესრიგებადია. Არიან ამისი სპეციალისტები. Შეიძლება ეს იყოს, შეიძლება ეს საკითხი ეხებოდეს არა სექს, არამედ შეიძლება შვილოსნობასაც, დედობას, დაფეხმძიმებას, შეიძლება ესეც იყოს. Აი რაღაცა გაპრობლემებული დაფეხმძიმება, მაგალითად რომ არ ფეხმძიმდება ქალი. Შეიძლება ესეც იყოს. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ ამისი სპეციალისტები არიან. Მამაკაცის პრობლემების მოწესრიგებაც შეიძლება, ქალური პრობლემების მოწესრიგებაც შეიძლება და ეს არის უბრალოდ ადამიანის შეგნების ამბავი. Რომ უნდა, კი არ უნდა იყოს ეს გულხელ დაკრეფილი, არამედ უნდა იმოქმედოს, უნდა მივიდეს სპეციალისტთან და იმკურნალოს. ხო, ვნახოთ ახლა არჩევა ტაროსგან. Არჩევა ტაროსგან, როგორი ჩანს? Ჩევა ტაროსგან. Აი ნახეთ. თქვენთვის ამ ურთიერთობაში როიტყვენ დევს ძალიან ისეთი დიდი ღვთისმადლი. Ეს იქნება გამართლება როგორც ფინანსურად, ასევე ყველანაირად, ყველა დონეზე. Მაგრამ ეს ისეთი არკანია, სადაც წყალქვეშა დინებებიც არის შესაბამისად, ხო? წყალქვეშა დინებებიც, ანუ მიღწეულს გაფრთხილება სჭირდება. აი ეს დევს ამ არკანში. მიღწეულს სჭირდება გაფრთხილება. Და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გააუბრალოთ აი ეს ღვთისმადლი, უნდა დააფასოთ. სამყაროს უნდა უთხრათ მადლობა აი ამ ყველაფრისთვის, რაც თქვენ გელოდებათ ამ პიროვნებასთან ერთად. Მე თქვენ რომ გაჩვენოთ ახლა ეს არკანები, ხო? აი ყველა არკანი არის წარმატების, წარმატებული. Imperatori, tuzis kvertxebi, etli, meore tuzi, ager kide rvianis monetebi, moglet kargi arkanebi amovida da sheileba itqos rom ertgvari programat shetka da ai amiti dagvirgvinda kidevats. Anu es igi raze visaubet chven ekhla rom shevajamot. Pirovnebaze visaubret rom mats ase vtkvat tvali dagadgat. Da, როგორ განვითარდება ეს მოვლენები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Აი ამაზე ვისაუბრეთ. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ. ვიდეოს ქვემოთ მოიწონეთ, თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ, რომელიც გაწყობთ, რომელიც გეკომფორტულებათ. აი იქიდან დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.